2013-2014 წელში საქართველოს პირველად გაიხსნა გამოყენებითი ეკოლოგიის სპეციალობა. ეს სპეციალობა გაიხსნა საქართველოს საპატრიარქოს ქართული უნივერსიტეტის ინიციატივით. სპეციალობა გულისხმობს გამოყენებითი დარგის ეკოლოგისტების მომზადებას მრავალ პროფილის და ფართო მასშტაბის განხორციელებით. მთელი პროგრამა გამიზრდილია კითხვით მომზადეს მაღალი კვალიფიკაციის ახალგაზრდა სპეციალისტები. ამ პროგრამაში, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი ადგილი უკავია ქიმიას, რამეთაც ქიმიური პრობლემები, ეკოლოგიური პრობლემები ძალიან არსებითი არის ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ხალხის შემდგომი ცხოვრებისა და ჯანმრთელობის გაუმჯობესებისათვის. გაითვალისწინა ეს ყოველივე ქართული უნივერსიტეტის რექტორმა თავის ძალისხმევით მოაწყო სასწავლო ლაბორატორია, რომელსაც ქიმიური პროფილის აღჭურვილობა აქვს. განზადებულია იმისაც, რომ პირველი სალექციო მასალა მოსმენ იქნეს ამ ლაბორატორიაში. შემდგომ, რა თქმა უნდა, კვლევითი მუშაობაში ჩაბული ახალგაზრდები სხვა ლაბორატორიებში თანამედროვე პრეციზიული აპარატურას დაეუფლებიან და შეძლებენ გაითავისონ ყველა ის მეთოდი, რომელიც აღჭურულია თანამედროვე ფიზიკურ-ქიმიური ანალიზის სფეროში. ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი ხელ შეუწყობს და გარანტი იქნება იმისა, რომ უახლოეს 4 წელიწადში უნივერსიტეტმა შეძლოს მაღალი კვალიფიკაციის ახალგაზრდა სპეციალისტების გამოშვება, რომლებიც მომზადებული იქნებიან თავის ერის სამსახურისათვის. ჩვენი მოყვებით სანაცვლო კვლევითი ფირმა გამას ოფისში. ჩვენი კომპანია საკმარისად აქტიურად და სერიოზულად არის ჩართული წმინდა ანდრია პირველწოდებულის უნივერსიტეტის, ქართული უნივერსიტეტის ურთიერთობებში. კერძოდ, მიყვავს მიმართულება, რომელსაც ჰქვია ეკოლოგიისა და გარემოს დაცვის მიმართულება. ეს დარგი დღეს ფრიად მნიშვნელოვანია, ვინაიდან დღეს წარმოუდგენელია ქვეყნის მდგრადი განვითარება ეკონომიკის, განათლებისა, მეცნიერების და ეკოლოგიის სინერგიზმის გარეშე. დღეს ეკოლოგიას უდიდესი მნიშვნელობა ენიჭება. არანაირი სერიოზული პროექტი არ ფინანსირდება საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციების მიერ, თუკი ობიექტის მშენებლობას და ის ფუნქციონირებას გარკვეული ეკოლოგიური ექსპერტიზა და ეკოლოგიური უსაფრთხოების დასაბუთება არ გააჩნია. აქედან გამომდინარე, დარგი პერსპექტიულია და ძალიან დიდია მოთხოვნილება ამ დარგის სპეციალისტებზე. სწორედ ამიტომ შეიქმნა წმინდა ანდრია პირველწოდებულის უნივერსიტეტში ეს მიმართულება, მაგრამ ეს მიმართულება მოითხოვს ძალიან სერიოზულ მატერიალურ ტექნიკურ ბაზას. ვისი გარანტიაც ჩვენ შეგვიძლია მივცეთ. დღეს ჩვენი ურთიერთობები გაფორმებულია მემორანდუმით, რომლის თანახმად ჩვენ უნდა უზრუნველყოთ სტუდენტები საკლები სასწავლო ლაბორატორიებითა და აუდიტორიებით. ჩვენ დღეს გაგვაჩნია საერთაშორისო დონის ლაბორატორია, სერტიფიცირებული ISO სტანდარტებით, სადაც უნივერსიტეტის მაგისტრებსა და დოქტორანტებს შეუძლიათ განახორციელონ მეცნიერული კვლევები. ამავე დროს უნივერსიტეტთან ერთად ჩვენ ვანვითარებთ ლაბორატორიულ სამსახურს, კერძოდ გვინდა განვავითაროთ სასწავლო ლაბორატორიები, სადაც თავიანთ პირველ საფეხურზე ცოდნას გაივლიან ბაკალავრები. ეკოლოგია და კერძოდ გარემოს დაცვა არ არის მარტო თეორიული საგანი, გასაკვირებელია ის გარკვეულ პრაქტიკულ გამოცდილებასაც მოითხოვს. ამიტომ ჩვენ ვცდილობთ სტუდენტები ვაზიაროთ ასევე პრაქტიკულ საქმიანობას. ჩვენ გვაქვს საკმარისად ძლიერი საველე აპარატურა, რომლის საშუალებით შეგვიძლია ვაწარმოოთ ატმოსფერული ჰაერის ანალიზი, ამიღოთ წყლების სინჯები, ვაწარმოოთ ადგილზე წყლის ანალიზები, ამიღოთ ნიადაგის სინჯები, გავზომოთ ნიადაგის მთელი რიგი მახასიათებელი პარამეტრები და ასე შემდგომ. ამას ჩვენ ყველაფერს თანდათანობით ვაზიარებთ სტუდენტებს. მაგალითად, მაგისტრებს ჰქონდათ საშუალება გაეკეთებინათ თავიანთი სამაგისტრო თემები სწორედ აი ასეთი მიმართულებით. დღეს ბაკალავრებთანაც ვცდილობთ გარკვეულად ვიმუშაოთ, დავათვალიეროთ
შენებარე ობიექტები გაყვავს ისინი ექსკურსიებზე, რითაც თვლი გარკვეული ურთიერთობები მყარდება მათთან და გაცილებით უფრო საინტერესოდ მიმდინარეობს სწავლება.